როჯერ ზღვის ფსკერზე ჩაიტანე ბრუქა და დაილია შავ კაპიტო, როჯერ გადაშენდა ხუთი ყურშა, ის იყო ჯოგრიმი შაითანი, მისია ხიდი საკაპიტნო, აზის ბებერი თუთი ყუში. აი გადმოდგა მთელი ტანით, მზად ყოფნაშია ექიმბაში, თვალებში წითელი ალიონი, წინ იყურება შაითანი, შაითანს უყურებს ეკიპაჟი, ეკიპაჟს ესპანური გალიონი. კოკ გადაკარი აი რახი, კოკ კიდევ ცოტაც და დაიწყება, კოკ ერთად უნდა ავიტანოთ, რატომ არა გვაქვს ბაირაღი, ასე მივეცემით დავიწყებას, აღმართე, აღმართე კაპიტანო. გაკრა ალესილი შავი დანა, თქვა დანანებით აკი მართლა უნდა იქროლოს რომჯერ ყველა მიცოდეს შაითანად როგორ ვიქეცი და აღიმართე შენ მხიარულ როჯერ. ბირთვმა მოწყვიტა ღრმა წყლის დრაგა, სისხლი დაიღვარა, მერე ბრაგა, ბოცმანი დაიჭრა ორჯერ აბორდაჟისას, კუზი ჰარი, მაგრამ რა ვუყოთ, ზურგის ქარო, რა ვუყოთ ბიჭო როჯერ. ხმელეთზე დარჩენას აპირებენ, ვისაც დაუბლაგვდა რაპირები, ის გაძარცული გროტი, მოგროვებული კაპიტალი, არავის ახსოვს კაპიტანო, როგორ ჯიუტად ქროდი, უკანასკნელი დრაკარები, მტრის გემებს როდესღა გაკარებენ, წყალს მიაქვს ტკბილი პონსე, ჩაქრა ის ცეცხლი პირანთების, წავიდა ის დრო პირატების, ვის ახსოვს ბილი ბონსი. როჯერ სულ გული მკარნახობდა, ისლა სან-ფელიქსი განახოდა, იქაურ ფერად ჩანთებს, გაწყობილ ქოლგებს ინახავდე, ეპისკოპოსთა ინახამდე, ხმელეთიც აღარ ჩანდეს, ზღვაში აიტანს ისეთ ზამთარს, დგას ავანპორტში სურინამთან, ცუდი დღეები უდგას დასასრულამდე 10 იარდი და იწვის ჩვენი განთიადი, რა ეშველება იუნგას.